მოგესალმებით მეგობრებო, მე ვარ Kingsteri. დღეს გადავიღებთ ვიდეო, სადაც ვითამაშებთ თამაშს, რომელიც ალბათ ყველა მიცით. რა ქვია? დემეტრე ქათამაძე. რამდენი წლის ხარ? 10. კარგით. რა ქვია? მარიამი. რამდენი წლის ხარ? 4. კარგი. რა ქვიათ თქვენ? დანიელ ნაეზაშვილი. და რამდენი წლის ბრძანდებით? შენ იცი უკვე. ჯერ დავიწყოთ ლეგოებით. ეხლა აგისვით ყველაფერს, რაც ლეგოების თამაში იქნება. მინდა ავაწყოთ რამე და მე ის რომ ბოლოში ვის უფრო კარგი აწყობილი ექნება, ის გაიმარჯვებს ლეგოების. მეგობრებო, მეც გადაწყვიტე რომ რამე ამეწყო და აი ჯერჯერობით ეს გამომდა. ტიტან ტიუმერი უნდა ავაწყო. რთული იქნება, მაგრამ ვნახოთ რა. ჰეი, დემე, თქვენ რა უნდა აწყოთ? მე რა ვიცი. ოკეი. მარიამ, შენ რა უნდა აწყო? მარიამ, ზოოპარკი. ზოოპარკი? კარგია. ბატონო დანიელ, თქვენ რა უნდა აწყოთ? მომეწონა მას რომ 8-ბიტიდან რამსი ამეწყო ვინა, მაგრამ ეხლა ვაკეთებ 4G. კარგით. რას გიყვართ? ხმა ეს მაგას სულ ვაკეთებ. ჩემი აზრით 4G. შეჭამ ამბობ ამ და 4G. აი ეს არის ჩვენი პროგრესი. მე ესეთი გამომდის ჯერჯერობით. მარიამს ასეთი გამოდის. გაგვანახე მარიამ? ეს არის მარიამის. 4G ვიპოვე, ოქრო და ზრუნვა. დანიელს საერთოდ არაფერი არ აქვს. ეს ნუ ეგეც კარგია რა. მეგობრებო, აი ესეთი გამოდის ჩემი ტივიმენი. აი ეს იქნება სტენდი, აი ამაზე უნდა დავადგა რაღაცნაირად და ამაზე რაღაც ცეცხლს რაღაცებს გავუკეთებ, რომ უფრო ესე გადავწყვიტე რომ აი ეს ნაწილი გამომიყენებინა, რომ დამედო ამ სტენდს, რომ ისე ძალიან რთული იყო და ალბათ კარგი გამოვა რა. მეგობრებო, სტენდი გამოდის აი ესეთი. ამით დამაგდება ზედ მეგობრებო, ძლივს დაყენ დააგე. ჩემი დეიაშვილი და ბიძაშვილი სიგმა ბოის ღებიან, არ ვიცი რატო. და აი ესეთი გამოვიდა, როცა სხვებს სად არაფერი არ აქვთ გაკეთებული ჯერ. უყურეთ დიმიტრეს ამეხაში რა გაკეთებული, მარიას ყველაზე დიდი აქვს რაღაც გაკეთებული, დანოს გონი რაღაც არ ვიცი რა გაკეთებული, წავიდა. აბა ყველა მომისმინეთ. ხომ ისმენთ? კაი, ეხლა გეტყვით რა იქნება გამორჩევა, ვინც ლეგოებში მოიგებს, იმას ეგება ერთი ქულა ჩელენჯებში. და ვინც წააგებს, წააგებს რა. ეხლა გაჩვენეთ პროგრესს. აი ეს არის მარიამის პროგრესი, დიდად არაფერი არაა დამატებული. დემეტრეს მარტო ორი ნაწილი აქვს მიმატებული და დანიელის ვნახოთ. აი აგერ წუხ ჩანს. აი ეს რაღაცა აქ გაკეთებული. ბატონო დემეტრე. თქვენ საერთოდ რამე გააკეთეთ? ხო, აი ეგ ავტომატური წაგება ალბათ რა. მეგობრებო, მარტო 2 წუთი დარჩა სანამ გამოვავლენთ გამარჯვებულს. ეხლა გააკეთეთ პროგრესს თუ რა გააკეთეთ ჩვენმა მონაწილეებმა. აი აგერ ვხედავთ მარიამის პროგრესს. აი კარგად ხედავთ ალბათ. და მარიამ გვეტყვი თუ რა გააკეთე? მარიამ, რა გააკეთე? რა აშენე? ზოოპარკი. ვაუ! ეს არის მეგობრებო მარიამის ზოოპარკი, აი ეს. მარტო პინგვინებია. დემეტრეს და დანიელს ხო იარაღები აქვს აშვებული. დემეტრეს პიკექსი ხო? დრაკონი არის. დრაკონ პიკექსი და თქვენ მე კიდე დაგერი მაქვს. ამას ხმალი. მეგობრებო, მარტო 10 წამი დარჩა სანამ გამოვავლენთ გამარჯვებულს და ვნახოთ ახლა გამარჯვებულები რას აკეთებენ. მე უკვე 10 9 8 7, 6, 5, 4, 3, 2 და 1. всё, ხელები მაღლა, აბა. всё, ეხა დაიწყება გამოვინა გამარჯვებული. მეგობრებო, ეხლა შევადარებთ ჩვენს ნამუშევრებს, აი ესე გამოიყურება. დანომრიული გვაქვს და ეხლა ჩვენ შეიძლება შევიტყოთ, რომ ისინი შეადარონ. რას ფიქრობთ ოთხივე ნამუშევარზე? მოგესალმებით. ძალიან რთულია გადაწყვეტა, იმიტომ რომ ოთხივე ნამუშევარი არის ძალიან კარგად შესრულებული. არის ძალიან ნამუშევარში. მაგალითად, განვიხილოთ თითოეული მათგანი. პირველი ეს არის გაბრიელის ნამუშევარი, კამერამენი, ხო, როგორც ტივიმენიც გაქვს. ტივიმენი, რომელიც მე ამ ნამუშევარს დაუწერდი 10-დან 9-ს. კარგით, ეხლა მეორე ნამუშევარი, დემეტრეს ნამუშევარი. დემეტრეს ნამუშევარი. სიმართლე გითხრათ, არ ვიცი რა არის. ალბათ უფრო ნაჯახს გავს თუ რაღაც ფიქერს. ფიქერს გავს, ძალიან კარგია. პრაქტიკული ნივთია და ამიტომ მეც ამ ნამუშევარსაც 10-დან 9-ს დავუწერ. აი, დანიელის ნამუშევარს, რომელიც არის ავტომობილი. დანა. გორბლებიანი დანა. დანა, რა გორბლებიანი. ძმა მანქანაზე გაგაკურა. დანა მანქანა. ძალიან. იცი მე მამა როსთვის, აი ესეთი ესე რომ აიკავო რა. დანო, დადე. არის ძალიან კარგი ნამუშევარი, კარგი იდეაა, ორიგინალური და მე დაუწერდი 10-დან 9 ნახევარს. დანო იგებს. და რაც შეეხება მარიამის ნამუშევარს, ყველაზე მეტი შრომა, როგორც ჩანს, მარიამს ჩაუდევს ამ ჩელენჯში. არის საკმაოდ დიდი და მასშტაბური სახლი, როგორც ხედავ. ზოოპარკია, უკაცრავად. ზოოპარკი, ხო? ზოოპარკია და თუმცა ცხოველები არ აყავს ამ ზოოპარკში, მაგრამ მაინც ძალიან კარგი ნამუშევარია. და მე ამ ნამუშევარს მივცემდი 10-დან 10-ს. მარიამა გაიმარჯვა, ხალხო. და მივულოცავ გამარჯვებულს. მარიამი გახდა გამარჯვებული ჩვენი ლეგოების ჩელენჯის. მარიამ, გილოცავ შენ მოიგე პირველი ლეგოების ჩელენჯი. აბა, როგორი ემოციები გაქვს? გიხარია თუ რა არის? მიხარია. კაი, ძალიან კარგია. იმედია, ეხა შენ მოიგებ გაშიშობა. მეგობრებო, ჯერჯერობით იგებს მარიამი ჩვენს თამაშებს და ნახოთ იქ ვინმე გაათანაბრებს ან რა მოხდება. მეგობრებო, ეხლა ვითამაშოთ გაშიშობანა. ეს იყო მარიამის იდეა რო გვეთამაშა და გამშიშობანები არავინ არ იქნებით. უბრალოდ სიმღერა ჩაერთება და გამოერთება ესე ამ შეგვიძლია უბრალოდ Squid Game ვითამაშოთ, უბრალოდ გაშიშობანა და მეც ვფიქრობ, რომ ეგ უკეთესი იდეაა. მეგობრებო, აი დემიტრი არის ჩვენი ესე ვთქვათ ფრონტმენი, მარიამი. ეხლა დანიელიც მოვა და წავალთ. იქ უნდა მოვიგოთ, ვინც უფრო მეტჯერ მოიგებს, იმას დაემატება ერთი ქულა ჩელენჯები. მარიამი მოგდა. მეგობრებო, დაძაბულია ყველაფერი. მეგობრებო, დრამა! მეგობრებო, ეხლა იწყება თამაში. 3, 2 და 1, წავიდა. Vem cá, já tá preparada pra fuder sua. გაიგე. ეცაცა. მარიამ, არ მოგდარა ძმა, მე ვაფშე არ განძრებულა. ეგრე არ შეიძლება, მაგრამ კაი. მეგობრებო, მეორე ხელია, წავიდა. არავინ არ განძრეულას. იყო განძრეო, დავასწრებ და მე ეს. აი, ეხლა უკვე იყო, ხო? მარიამი მოკვდა სამწუხაროდ. მაგრამ კარგი ისაა, რომ მარიამს უკვე აქვს ერთი ჩელენჯის ქულა. დემედრე გაგვაშიშა ძალიან. რამდენი მინდა იმდენი არის ხო? არ არის. მიდი ეხლა დროზე ძმა გაგვიგე. ახლა მოვიდე. არ გადასული. არა. ძმა ჩართე ეხლა დაუღო. მოვიგე. რა გამჯერად იყოს მეგონი. არ იყო რა. всё. მოვიგეთ. მეგობრებო, ეხლა არის დავალობანის ჯერი, ეს არის ბოლო ჩელენჯი და აი ეს ჩვენი დანიერი იქნება პოველი, ანუ სალამი. ის უნდა გვიპოვოს, აი თავისი აწყობილი დაგერით. აი ამით თუ მოკლავს, всё. ანუ ეხლა არის მეგობრებო, ძალიან ცუდი ამბავი გვაქვს. მარიამს არ უნდა თამაში, მაგრამ მე დემე ვითამაშეთ მარტო და დანიელი სიკერია მაინც, იმიტომ ერთი ქულა აქვს. ანუ მე და დემედეს ხო არ გვაქვს ჩელენჯის ქულები, ამიტომ ანუ დანიელი მიტო არის სიკერი რა. მეგობრებო, ვიწყებთ დამომანეს გადაღებას. დანიელი დაიხუჭება და დაითვალოს 20-მდე რა. კაი. ოპა. მე აქ უნდა დავიმალე. ო მე და დამიმალა აქ. ვახ, არა აქ, არა აქ. მე აქ კოპიებ გადაღებას კი არა. დამალოს. დავადგები. უბრალოდ ის. ეხლა დიმიტრეს ხაზ გასმით, გესმით ალბათ, იმიტომ რომ ერთი და მიკროფონები გვიჭირავს. აქეთ გადავალ მე. ალბათ ვერ ხედავთ ვერაფერს. იმიტომ რომ დამალული ვარ. კაი. უსამართლობაა, მაგრამ მეორე თამაში სადაც შემოგვიძლია განოს რევენჯი გადავხადოთ. იწყება მეორე თამაში, მეგობრებო. დაიშვის დანიელი ეხლა. 3 2 1 წავიდა? 1 2 3 შენ წაისანოს ხო? აი დამინახავს. всё, აქ კარგად მოვიხოდოთ. არა, წავიდა. მეგობრებო, ძალიან ისეთ ადგილას ვარ. შეიძლება გამოვჩნდე, ფარდის უკან ვდგავარ. აქ არის. მეგობრებო, ვინ არის? ვაიმე, გადავჭი. ადამიანი დებილი არის. მეგობრებო, მე ვიცი სად ვარ, როგორ დაიხმარება. მოიგე! აგელავა ძმაი! მაიგო. მეგობრებო, ეხლა მესამე რაუნდი, როგორც დიმე იხუჭება, ვიდრო. დანს უნდა ალბათ, ხო? დახუჭვა. დანიელი იხუჭება და სამე უნდა დავიმალო. საწოლის ქვეშ ვარ დამალული. უკვე მეგობრებო, მორჩა უკვე რაუნდი შეუძლებელი. მეგობრებო, ეს იყო ჩვენი ვიდეო, თავდა. ვითამაშეთ ბევრი თამაშები. იმედია მოგეწონათ ეს ვიდეო. ამიტომ დალაიქეთ ვიდეო და გამოიწერეთ ჩემი არხი, რომ ავიდეთ 10,000 გამოწერზე. ამიტომ peace.